მოგესალმებით ყველას, ბატონების დაბრუნება, ასე ვთქვათ, ამ ვიდეოში გამოყენებული იქნება ცეზურა და შესაბამისად ვთქვათ, რომ პატარა ბავშვები მოერიდოთ, ეგ ასე ვთქვათ, ან თუ მაინც უყურებთ, გაიკეთოთ ყურსასმენები, რომ ხოლ მაღალზე არ გაიგონ სხვებმა. ეს ვიდეო სავსე არის ძველი კლიპებით, არა აქ უმეტესობა არის 2022-23 წლის კლიპების და ასევე იმ კლიპებზე, რომელზეც იქნება დადებული სინემატიკები, მარტო იმიტომ არის დადებული, რომ ზოგი კლიპი არის დესკტოპით დაკლეპული და არ მინდოდა უბრალოდ რომ გამოჩენილიყო დესკტოპი. იმედია მოგეწონებათ ვიდეო და ჩავიჯერთ. შეჩემა რო გეტყვი ეს კარი აქით მარჯვენა მხარეს გამიღე, კაი? დავაი. მოსავალი. მეტი ლამაზო გამიღე. მე სად იჯდა ვერ დავინახე სინამდვილეში. პროჭე ხანდრო. აი იმის უსაქმური ხელებზე პილმენები სუნი რატო ამდის არ აჟნია მის. შოდი ეგ. და ისინი არ ის იყვნენ და შეხვედრის რა. კიდე არის ბიჭო შესაძლებელია სწორედ. კალაშნიკოვი კიდე რო დამავანტაპოს მე დედას ვეძვი. რა პონტი იცი აი ეს როკი ბალბოა და ის რო იმას იზამენ ხელს ხო იცი? ბიცეპსები ან მუშტებს რო გამოყვირავენ მარჯვენის ბრატ. სამში დავბრუნდი მალე რომ ძალიან დიდი აიგავ. ბიჭებო, რა მაინტერესებს? ფორთოხლის ძროხა რომ მოვწოდო, ფანტა გამოვა? ამის დედას გამოვტყარ დავიჭერ და დავაცავ იმ ფრთებს, ამის დედას გავაცავ. ჯოხი მოვტყარ. დაანებე ამ ალეკოს კაცო თავი ვინა ხარ? გამოგიტანა დედის პასი! გამოიღე! გირეკა მართლა თავს მოვიკლავდი. გადამარჩინე ხედავ ბეტმენი ხარ. შემოწმე. პარამეტრზე უბადრობთ, მერე გეტყვი კაროჩე. ო, კობა მაგას ვიძახი ზუსტად შედობას ვიცავარ მეც. ო, ზუსტად აი მაგას ვუბადრობ. არა შეჩემა ჯიში, ეგ სხვაგან არის ვაფშე. მაგას ვახსნი მე, რომ ეგრე არ გამოვაწყო და რომ გინდა თუ არა, გინდა თუ არა უძმო და აგერ ეს ეხლა ესე რა გავუკეთო. აი რა ვუყო. აა, არის გამოყლება არის ბიჭო ბიჭო რა ეს ეხლა რას აკეთებს იცი? ჩვენი ისენი რო ანათებს რო ლაპარაკობთ მაგის მიხედვით ლაპარაკობ და პროსტო ხმები გამოეცა. მერე მეტყვი. ო, მეუბნებოდიო აშაო და მეუბნებოდი თქო გეტყვი მერე მე და რა ვიცი ესე გაგრძელდება ვაფშე გიჟენია. იმენა თავყლე ხარ ჩვეულებრივი ლაშიკო. არა მგონია ეხლა შენ წოლას ვიცი არა მგონია ეგრე რომ წავიდეს.